მოუწოდა თუ არა თავისი განცხადებით კომერციულ ბანკებს ნათია თურნავამ ბრიტანული სანქციების დარღვევისკენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ორი ქართული არხის სანქცირებაზე პირველი კომენტარი იმედთან გააკეთა. მისი თქმით, იმ შემთხვევაში თუ სხვა იურისდიქციაში მიღებულ ნორმატიულ აქტს და საქართველოს კონსტიტუციასა და კანონმდებლობას შორის კოლიზია წარმოიქმნება, მოქმედი კომერციული ბანკები ვალდებული არიან კონსტიტუციისა და კანონმდებლობით დადგენილი ნორმების შესაბამისად იმოქმედონ. საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი გიორგი კეპულაძე ამბობს, რომ ნათია თურნავას ამ განცხადების მიუხედავად სანქცირებულ იმედთან და პოსტებისთან კომერციული ბანკები თანამშრომლობას მაინც გააჩერებენ. მისი თქმით, ოცნებამ უნდა გააცნობიეროს, რომ სანქცირებული მედიის გადარჩენაზე უფრო მნიშვნელოვანი ქართული საბანკო სისტემის ჩამოშლის თავიდან არიდება. მე რა ინფორმაციაც აქვს, კომერციული ბანკები შეუწყვეტენ მომსახურებას ტელეკომპანია იმედს, ის ბანკები, ვისთანაც მას უკვე ჰქონდა ურთიერთობა, ერთ-ერთი ვიცი რომ არის ლიბერტი ბანკი, სადაც ერიცხებოდა ხელფასი აქამდე, იქნება ეს ლონდონის ბირჟაზე გასული თუ არა და ლისტული, ასე ვთქვათ, ბანკები, ხო, მცირე ბანკები, ვერც ერთი ვერ გარისკავს იმას, რომ არ შეასრულოს ბრიტანული სანქციები, რადგან საერთაშორისო წესები გვეუბნება, რომ სანქცირებულ პირს კომერციული ბანკი არ უნდა მოემსახუროს, რადგან მეორე მხარე საპირწონედ დგას, რა თქმა უნდა, მეორადი სანქციები, ხო, შესაბამისად ამას არავინ არ გარისკავს. ამის მაჩვენებელია ის სიმშვიდე, რაც არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართულ კომპანიებთან დაკავშირებით, რაც აჩვენებს, რომ ინვესტორები ძალიან მშვიდად არიან, ისინი ხვდებიან, რომ ეს ბანკები აუცილებლად შეასრულებენ სანქციებს. შესაბამისად, ახლა ნათია თურნავამ ეს განცხადება გააკეთა უფრო, მე ვფიქრობ, ქართული ოცნების საამებლად და მიუთითა კანონმდებლობაზე, მაგრამ ჩვენ გვაქვს კანონი კომერციული ბანკების შესახებ, რომელიც ამბობს, რომ კომერციული ბანკს შეუძლია ნებისმიერ დროს, ნებისმიერ მოხმარებას უარი უთხრას მომსახურებას. იმედისა და პოსტების სანქცირების შესახებ გაკეთებული კომენტარის შემდეგ ნათია თურნავას გადადგომას ითხოვს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ამის შესახებ განცხადება ლაშა ფარულავამ გააკეთა. მისი თქმით, პარტია ბრიტანული სანქციების აღსრულების პროცესის მონიტორინგსაც იწყებს. ფარულავა ამბობს, რომ საჯაროდ დაასახელებენ ყველა იმ პირსა და კომპანიას, ვინც სანქცირებულ ტელევიზიებს ფინანსურ ან სარეკლამო მხარდაჭერას გაუწევს და ამ ინფორმაციას როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო საზოგადოებას მიაწვდიან. რუსული დეზინფორმაციის გავრცელების გამო ორი ქართული არხის დასანქცირებაზე კომენტარები სხვა ოპოზიციურ პარტიებშიც კეთდება. ნათია თურნავას უნდა შევახსენოთ, რომ ის ხელფას 38,000 ლარს იღებს ხალხის ჯიბიდან და უნდა ემსახურებოდეს ხალხის ინტერესს და არა სანქცირებული პირების ინტერესს. რა თქმა უნდა, ეს სანქციები აღსრულდება, ჩვენ მოვითხოვთ ნათია თურნავასგან, თუ ის ვერ უწევს წინააღმდეგობას რეჟიმს, გადადგეს და ამით კიდევ ერთხელ შეინარჩუნოს სახე. იმიტომ რომ თუ ის ამას არ გააკეთებს, ისეთივე მარილის ლოდად გადაიქცევა, როგორც ეს ფარცხალაძეს დაემართა, როგორც ეს გომელაურს დაემართა, როგორც ლილუაშვილს დაემართა და ჩვენ, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა ვიწყებთ აღსრულების მექანიზმის მონიტორინგს, ყველა ვინც მიიტანს რეკლამას სანქცირებულ კომპანიაში, ყველა რომელიც ფინანსურ დახმარებას გაუწევს TV იმედს და პოსტებს, იქნება სწორედ სანქციების ობიექტი. ზოგადად ვერ ხვდები რა არის ამაში ამ ისტერიკის საფუძველი, რა ისტერიკაშიც არის ოცნები, არ იცოდნენ? ხო მიცოდნენ ძალიან კარგად. ამის მთავარი დასტური არის ირაკლი რუხაძის მიერ ერთი თვის წინ გადაფორმებული წილი ტელეკომპანია იმედის, ხო? ეხლა სხვა არის რას ეუბნებოდნენ თანამშრომლებს და როგორ აგულიანებდნენ მათ, მაგრამ მეორეა რომ იცოდნენ ეს ძალიან კარგად და ამაში მოულოდნელია, არაფერი არ უნდა ყოფილიყო მათთვის. როდესაც ესეთი ბინძური პროპაგანდისტებს იყენებ სატელევიზიო არხებს და პირდაპირ აზიანებ, ასე ვთქვათ, ეროვნულ ინტერესებს, მე აღარ უნდა გაგიკვირდეს ეს რეაქცია. სხვა გზა დაუტოვა ზოგადად ოცნებამ ჩვენს პარტნიორებს რომ არა სანქციები? ნათია თურნავას სადავო განცხადებამდე იმედისა და პოსტების სანქცირებაზე მედიასთან კომენტარი გააკეთა ირაკლი კობახიძემ. ოცნების პრემიერმა გუშინ პირობა დადო, რომ ბრიტანეთის მიერ დასანქცირებული ტელევიზიების თანამშრომლები საქმიანობას ჩვეულ რეჟიმში ყოველგვარი გართულებების გარეშე შეძლებენ. თუმცა როგორ ეს უცნობია. კობახიძემ მხოლოდ ის თქვა, რომ სახელმწიფო და არასახელმწიფო კომპანიებმა იმედთან და პოსტებისთან თანამშრომლობა უნდა გააგრძელონ. გუშინ გახდა ცნობილი ისიც, რომ იმედის ყოფილმა მფლობელმა ირაკლი რუხაძემ და ტელეიმედის სამეთვალყურეო საბჭოს კიდევ 3 წევრმა საჯარო რეესტრს
საბჭოს დატოვების შესახებ განცხადებებით მიმართეს. რეესტრმა განცხადებები დაჩქარებული წესით განიხილა და დაამტკიცა. 25 თებერვალს საჯარო რეესტრში დიდი ბრიტანეთის მიერ იმედისა და პოსტივის დასანქცირების მეორე დღეს ახალი შეპესეები, იმედის მხარდამჭერები და პოსტივის მხარდამჭერები დაფუძნდა. შეპესე იმედის მხარდამჭერების ერთპიროვნული დირექტორი და 100%-იანი წილის მფლობელი იმედის სოციმედიის მენეჯერი ნიკა კლდიაშვილია. შეპესე პოსტივის მხარდამჭერების კი გიორგი შენგელია. რატომ გადაწყვიტეს მათ ახალი შეპესეების დაფუძნება უცნობია. იმედისა და პოსტივის წინააღმდეგ გამოშვებული სანქციები ეს პირდაპირ არის თავისუფალ მედიაზე თავდასხმა. შესაბამისად, ამით გადაწყვეტილების მიმღებმა იფიქრა, რომ ქართულ ხალხს აუკრძალავდა თავისუფალ სიტყვას და წვდომას. მე ვფიქრობ, რომ შედეგი ნამდვილად ვერ იქნება მიღწეული, რადგან იმედს არანაკლებ მძიმე დღეები გადაუტანია და ვინც გვახსენდება ყველაზე ახლო წარსულში მედიაზე თავდამსხმელი, ეს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმია. უბრალოდ წარმოუდგენელია, რატომ გადაწყვიტა კონკრეტულმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომ დასავლეთის სახელით დაესხას თავს ქართულ თავისუფალ მედიას და რა თქმა უნდა ყოველთვის უმძიმესი გადაწყვეტილება მიიღო. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა თანამეგობრობისა და განვითარების ოფისმა სანქციების სია უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის 4 წლის თავზე განაახლა და მას 300-მდე სუბიექტი დაამატა. მათგან კატეგორიაში სახელწოდებით რუსული დეზინფორმაციის გავრცელებაში ჩართულები მხოლოდ იმედი და პოსტივი მოხვდნენ. სანქციების თანახმად ორივე ტელევიზია შეეხება როგორც აქტივების გაყიდვა, ისე სატრასტო, ანუ დობით აღჭურვილი მომსახურების და დირექტორის პოზიციის დაკავების აკრძალვა. ეს გულისხმობს მკაცრ ფინანსურ შეზღუდვებს, რომლებიც ბრიტანული ეკონომიკური და ბიზნეს სივრციდან დასანქცირებული პირის ან კომპანიის სრულ იზოლაციას ისახავს მიზნად. სანქციები ვრცელდება იმ ოფშორებზეც, რომლებიც ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ არიან.